Банакет! Принцессы Нита Битадзе да Елене Вашакидзе. Ყველა გოგონას ოცნებაა პრინცესობა. Მეცნიერები ამბობენ, ბავშვი როგორ გმირსაც აირჩევსო, ისეთი თვისებები ექნებაო. Აი მაგალითად, ნიტამ და ელენემ ფიფქიობა გვინდაო ასე თქვეს. Მოდით ნახოთ, რატომ აირჩიეს ეს გმირი. ბანაკეთ! ფიფქია წესრიგიანია, სულ მუდავს ნუნოს ყველაზე. ლამაზია თანკეთილი ფიფქიაზე კარგი პრინცესა არსად მინახავს. ამიტომ მე და ნიტამ შევარჩიეთ პრინცესა ფიფქია. დია ფიფქია, რომელსაც შრომა არ ეზარება და ძალიან კეთილია. თუ გასმის ჩიტის მა რა ლამაზან ღერის ჩიტი აყოლებ მა Let's go.